შეწყალებული პატიმრებიც იხეებს დღესდღეობით ჯერჯერობით უცნობია რამდენი პატიმარი შეიძლება პრეზიდენტმა შეწყალების კომისიამ კი რეკომენდაცია 206 მშავდებულიდან ნახევარზე მეც მისცა. კომისიის თავმჯდომარე სელინე თევდორაძის განცხადებით შეწყალებულთა სიაში ერთი არასრულწლოვანი და 14 ქალია. მისი განმარტებით შეწყალების რეკომენდაცია 9 არასრულწლოვნიდან მხოლოდ ერთს მიეცა, რადგან მხოლოდ მას ჰქონდა საშელახსრულების დაწესებულებიდან დადებითი რეკომენდაცია. სახალხო დამცველ გიორგი ტუღუშის განცხადებით კი დაახლოებით 15 პატიმარს კომისიამ დარჩენილი საშელის განახევრების რეკომენდაცია გაუწია. პატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით ამ წუთებში სასურველი სამინისტროში სპეციალური პრესკონფერენცია მიმდინარეობს.